შალვა პაპუაშვილის განცხადებების შეფასებების თემა პოლიტიკურ სპექტრში. ბატონ პაპუაშვილი, რასაც საუბრობს საარჩევნო დარღვევებზე, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ როგორც ჩანს, ის ოპოზიციის როლშია გადასული უკვე არჩევნებამდე ერთი დღით ადრე და საუბრობს ყველა იმ დარღვევებზე, რომელზეც ჩვენ საჩივრები ყოფს შეწაინდნენ, რომელზეც გამოძიება არ დაწყებულა და მიხარია, რომ ისინი იმზადებიან ოპოზიციური როლის შესასრულებლად, იმიტომ რომ 26 ოქტომბერს საქართველო დაბრუნდება ევროპულ გზაზე და ამ გადაწყვეტილებას მიიღებს მისი უდელოსება ქართველი ხალხი. მინიმუმ ხერხულია ის, როცა ხელისუფლება იძახის, რომ ოპოზიცია მიშლის მიყალბებს თუ საწინასაარჩევნო კამპანიაში. აი, უბრალოდ უხერხულია იმ გაგებით, რომ მე მგონი ამ ხელისუფლებას არასდროს არ მიუცია არავიზე საფუძველი, რომ რას თვითონ არ უნდა იმაში ვინმე საყვეს და ოპოზიციას პარლამენტში არ აყოლია მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ახლა პარლამენტში არ შეუშლია ხელი ქოცებისთვის რამეს მავნებლობის გაკეთებაში და როგორ დავიჯერო, რომ წინასაარჩევნო კამპანიაში როცა ყველანაირი რესურსი მართხელშია, ქოცებს ვინ უშლიდეს ხელს. როგორი სირცხვილია, რომ პაპუაშვილი, კობახიძე და კალაძე მთელი რამე დადიოდნენ, რომ ჩვენი ბანერებზე რაღაცები დაეკიდებიათ რა და მერედილით გამოდიან და დარღვევებზე საუბრობენ. პაპუაშვილს უთხარით, რომ იმას რა ქვია, თეთრ ბანერს, ჩვენ ბანერს აკიდებდი, დაგინახეთ, თქო, უთხარით რა. და ეს არის დადასტურება იმის, ვინ არიან ეგ ადამიანები, რომლებიც მორალ დაკარგული პირები არიან. აუცილებლად ხვალ რეფერენდუმში მათ მარცხს თქვენ ყველა იხილავთ. ჩვენ ჩავატარეთ კამპანია, რომელიც არის საზოგადოებრივ ინტერესზე მორგებული, თუ როგორ უნდა მოვიპოვოთ ევროპული კეთილდღეობა, როგორ უნდა ვუთხრათ უარი საერთაშორისო იზოლაციას. ამ დროს ხელისუფლებამ ჩაატარა შიშზე დაფუძნებული ზიზღის კამპანია, რომელიც მთავარ წინასაარჩევნო დაპირებად ოპოზიციის განადგურებას და სამოქალაქო სექტორის განადგურებას აცხადებს. კლიანად მათი დღისასრიგი არის აგებული იმაზე, რომ სიტუაცია დაძაბონ, მეტი პოლარიზაცია შემოიტანონ, მეტი აჟიოტაჟი შემოიტანონ, გარეაქტორების მიერ გაკეთებული განცხადებები არის მათთვის, ასე ვთქვათ, ის მესიჯ ბოქსი, რაც შემდეგ უნდა ჩაშალონ. მთლიანად ამაზე არის აგებული მათი წინასაარჩევნო კამპანია, ხო? იქ ზიზღის და სიძულვილის, ასე ვთქვათ, ენა, იქ ბანერებზე თავინარეების იყო გამოსახული. იქ ეხლა ჩვენ თვითონ ვიხილეთ მათი ფსევდოლიბერალური ფაშიზმის შედეგი, როდესაც ძალიან სამწუხაროდ ჩვენი გუნდის ჩვენი ერთგული წევრი გარდაიცვალა იმერეთში, ხო? რამდენიმე თვის წინ ვიხილეთ, ეს პირდაპირ მაგათი ფაშისტური, ასე ვთქვათ, ხასიათიდან გამომდინარე და ხელისუფლების მხრიდან აბსოლუტურად ყველანაირი წინაპირობა შექმნილი არის იმისათვის, რომ შვიდი გარემო იყოს და ისედაც შვიდი გარემოა. ჩვენ ვიხილეთ ეხლა დაახლოებით ერთი კვირის წინ ეუთოოდირის შუალედური დასკვნა, სადაც ოპოზიცია რასაც გვაბრალებს, არანაირი ასეთი პრობლემის იდენტიფიცირება ეუთოოდირის დასკვნაში არ მომხდარა.